Karabakhshi ganvitarebuli moulenebi da paralelebi sakartvelostan Gubastani Kidze Morigi Khmauriani ganzkhadebit gamodis meore frontis tema satsotskhlebs da am kontekstshi Azerbaijanis magalitse sakartvelos okupirebuli territoriebis dabrunebaze saubrobs. Როგორ აფასებენ პოლიტიკოსები სანიკიძის ამ განცხადებას და ყავს თუ არა მოაზრეები თავად ოპოზიციაში? გიორგი აბაზაძე გაგვაცნობს. Levan Gubasanikidzis nazrebs, momkhreebi jerjirobit opozitsiashi ar qavs, tumtsa arts aravin gamechuni, obralot opozitsiashi imas amobad rom sasrualia Sanikidze meti ganmarteba gaaketos, rato makhsena meure fronti. David Kirkitadze magalitad kolegis gamartleba im argumentit, sada rom utqireba xteba misi ganatsxadis. Tumtsa Gubasanikidze mtkva rom sakartvelom akhla magaliti unda aigos mezobali sakhveltsipo Azerbaijanisgan, romelmats misive sitqobit gaxsna fronti da maleve daasrula tian Qarabakhshi gamarjobit Sanikidze paralel savrebs abkhazetsa da tskhinelze da ambobs rom meore frontis gaxsna ar unda agikmebodes radikalizmat. Meore fronti unda ta, meore fronti gaxsna aliuma da daamtavra. Daamtavra, ragatsa mainz visavlo, chveni mezoblebi aria. 6 tslis asakidan bavshobis gazda daitsxes Azerbaijanleba skolashi. Ak abkhazetis da tskhinvalis khseneba terrorizmat itvleba da radikalizmat. Ramdeni წელი აღარ გვიხსენებია და მარტო იმ მიტინგზე ახსენეს ჩვენმა ახალგაზრდებმა სოხუმი და ცხინვალი. დიდი პრეცედენტი მოხდა. ტერიტორიული მთლიანობა აღიდგინა ჩვენმა მეზობელმა და მეგობარმა ქვეყანამ. Არავით არის მეორე ფრონტი არ ესაჭიროება დღეს საქართველოს. Საქართველოს ესაჭიროება მტკიცე და მყარი პოზიცია. Ჩვენ ევროპელ პარტნიორებთან ერთად საქართველოს დღეს ესაჭიროება ევროპაში. Integrația, სრულფასოვანი ინტეგრაცია, და ღრმა და ორ დარწმუნებული ამის შემდეგ. Ჩვენი აფხაზი და ოსი თანამოქალაქეები საუკეთესოდ მათ ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვეტენ რომელ სახელმწიფოში უნდა ცხოვრობენ და ეს რა თქმა უნდა იქნება ევროპული საქართველო. Opoziciisgan ganzkhovebit kartuli otsnemis tsevrebistvis Gubasanikidzis natkvami aghikmeba rogorc mozodebad omis tsenarisken rogorc amboben es aris im gegbis natsli rodesats sakartvelos mozodobdan frontis gaxsnisken da omshi chartvisken rogorc amboben qvelam unda itsodes rom territoriuli territoriebis dabruneba sakartveloshi arasodes mokhteba omit ის რაც აზერბაიჯანში ხდება და ის გადაწყვეტილებები რაც იყო მიღებული ხო მე მგონი რადიკალურად განსხვავდება ჩვენი ახლანდელი მდგომარეობა იქ არსებულ ვითარებაზე და ზოგადად პოლიტიკურ ვითარებაზე ეს ყველაფერი მიმართული იყო იმისკენ რომ საქართველო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ჩვენი ჯარისკაცები გამოყენებული ყოფილიყო რომელიღაცა ქვეყნის მიზნების განსახორციელებლად ყველაზე მთავარი ჩვენთვის რაც არის ეს არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და ეს ყველაფერი უნდა მოვახდინოთ და მოვახდინთ და მოახერხებთ აუცილებლად მშვიდობით პირდაპირ შეიცავს ეს კომენტარი მოწოდებას ომის სცენარისკენ და ჩვენ ვიცით რომ ომით ტერიტორიული საკითხების გადაწყვეტა საქართველოსთვის იქნება დამღუპველი და შესაბამისად ამ სცენარს ხელისუფლება არ განიხილავს და არც ჩვენი პარტნიორები არ უჭერენ მხარს ომით ტერიტორიული საკითხების გადაწყვეტას. ჩვენ დემოკრატიული განვითარებით, ეკონომიკის განვითარებით, იმ დანგრეული ხიდების აღდგენით, რომელიც გვაკავშირებდა ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან, შევძლებთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. Თავად გუბასანიკიძე ამდრომდე არ გამოჩენილა და არ განუმარტავს რატომ ემხრობა მეორე ფრონტის გახსნით ტერიტორიების დაბრუნების იდეას, ასევე ოფიციალურ განმარტება არ გაკეთებულ არც ნაციონალურ მოძრაობაში. გიორგი აბაზაძე საუბრობდა ქრონიკის ეთერში.